კატოს ლიტერატურული საღამოები დაიწყო. Gaitsani Radio Imedis literaturული კონკურსის პირველ ტურში გამარჯვებულ ავტორებს პირდაპირ ეთერში, ხოლო მის ნაშრომებს გადაცემა კატოს საღამოების Facebook-ის გვერდზე. ხმა მიეცი და დაეხმარე შენს ფავორიტს. Უსმინეთ, აირჩიეთ და ისიამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით. Საღამოების რადიო იმედის ეთერშია კატოს ლიტერატურული საღამოები. საეთერო სტუდიაში მუშაობს წამყვანი კატო და ხმის რეჟისორი დიმიტრი ლომიძე. Ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია რადიო იმედის ლიტერატურული კონკურსის მონაწილე დავით თოლორაია. ის არის 20 წლის დავით თოლორაია, იგივე უსაქმური ჯოზეფი. ასე მოიძიებთ თქვენ მის ლექს გვერდზე, Facebook-ში გვერდზე კატოს საღამოები განთავსებულ აპლიკაციაში ლიტერატურული კონკურსი. ეს არის ესკულაპეს მოწაფე, უბარგო მგზავრი, ასე კი 20 წელი და არის ქალაქ ზუგდიდიდან. ხო, ყველაფერი სწორედ ჩამოვთვალეთ. ყველაფერი? რა მეხوار გამოგვჩა? არა. თქვენ გახსოვთ როგორ იწყება კაცი ადამიანი ილია ჭავჭავაძე? ის ყველაფერი რიტორიკაში წერია, ყველაფერი შესავლით უნდა დაიწყო. და ჩვენ შემთხვევაში ვიწყებთ კონკურსის გახსენებით. Ну, კონკურსი პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავხადო რადიო იმედს, იმისათვის რომ მოგცეს შანსი მიიღო კონკურსში მონაწილეობა, გამომეცა და საკუთარი შესაძლებლობები. მადლობა თქვენ. და მერე როგორ მოხდით ამ ჩვენს კონკურსში, როგორ ვითარდებოდა მოვლენები? კონკურსი მოხდი, მეგობარმა შემატყობინა ამ ყველაფრის შესახებ. Ну, ტელეფონით დამეკავშირდა და ვინაიდან მეც თვითონ არ მქონდა ინტერნეტთან ძმა, მოახსენე ლექსის შესახებ და გამოაგზავნა მან. გარკვეული ხნის შემდეგ დამირეკეს და მითხრეს, რომ ჩემი ლექსი გავიდა. თქვენ გაქვთ ის ლექსი ხელთ, რომლითაც შეგარჩიათ ჟიურიმ საკონკურსოდ? დიახ. თუმცა მე სანამ ამ ლექსს დავიკითხავდით, მოდით კონკურსის ამბები ნახოთ, როგორი იყო, როცა იქ მოხვდით და პირველი შოკი როგორც თქვენ ეთერს მიღმა მეუბნებოდით, იყო, როცა ჟიურიმ აკრძალული სიტყვების სია გაგაცნოთ. ნამდვილად, პირველი, ну, ყველანი ალბათ, რავი, მე სწორედ წელოდებოდნენ, რომ მოგცემენ რაიმე კონკრეტულ თემას, რომლის შესახებაც მოგვიწევდა ლექსის დაწერა, თუმცა ასე არ აღმოჩნდა. გამო უფრო საინტერესო დაამოჩნდა, რომ როდესაც ჟიურიმ გამოაცხადა, რომ ნებას დაგვრთო და მოგცემდა 14 სიტყვას და აქედან გამოვიყენდით კონკრეტულად 7 და ან მეც და გაგვიგზავნა რამდენიმე სიტყვა თავისი სინონიმებით. სიტყვები, რომელსაც ალბათ ყველაზე ხშირად იყენებს თავიანთ ლექსებში და ეს ხო ჩვენთვის ავიდან შოკის მომგვრელი, თუმცა უფრო გამოწვევაც იყო. და სადეც და შევამოწმეთ ჩვენ თავი. თქვენ და რა პრინციპით არჩიეთ სიტყვები, როგორც მითხარით, ანუ თავდაპირველად აირჩიეთ სიტყვები, რომლებსაც არ გამოიყენებდით არაფრის დიდებით ამ 14-დან? ნამდვილად 14-დან სიტყვა ისეთი იყო, რომ ცოტა არ იყო ძნელი იყო მათი გამოყენება, ჩემს ხასიათთან მისადაგება და თავიდანვე გადავწყვიტე, რომლებს არ გამოვიყენდი, მაგალითად დრაკონი, ჟირაფი, ვერ შეუსაბამელ ლექს. შემდეგ კი შევეცადე უფრო საერთოდ მეპოვნა ისეთ სიტყვებთან, რომელსაც მე თვითონ ვიყენებ ლექსში და შესაბამისად აღვიჩიე 7 სიტყვა, რომელსაც გამოვიყენდი. თქვენი მუზა ძალიან დიდხანს იყო გზაში. რომ არა შეთაია თაშვილი დაიგვიანებდა, მე მგონი ინფორმაცია. ნამდვილად დიდხანს თავიდან გამიჭირდა დაწერა, ასე ვთქვათ, და შეთაია თაშვილის დამსახურება, რომ უზა მოვიდა, გამოდებით მისხამდა ღვინოს, აურაც ძალიან კარგი იყო. და შესაბამისად მოვიდა მუზა ბოლოს და ბოლოს და დავწერე. ესე ყველა ახსენებს ხოლმე მოვიდა მუზა, მუზას ველოდები. წარმოგიდგენიათ თქვენი მუზა როგორ გამოიყურება? შეგვიძლია ხალ ვიფანტაზიაროთ ცოტა. როგორი გოგოა? აი, დედად განსხვავდება იმისგან, რაც ფილარმონიის წინ დგას. ნამდვილად ჩვეულებრივი გოგოა. მოკლე თმები აქვს, სათვალეს ატარებს და მაჯავრებს ხოლმე. მაქეზებს რომ წერო. მოდით წაგვიკითხეთ ის ლექსი, რომელიც თქვენ ჩვენს კონკურსზე დაწერით და შემდეგ ის ლექსიც მოვისმინეთ მოგვიანებით, რომლითაც ჟიურიმ შეგარჩია თავდაპირველად. კარგით, ამ ლექსს დავაქვი და ვინაიდან. არა, არა მწამს გამოსავლის არ არსებობა. ვერ დავიჯერებ ხსნასაშველი რომ არ გამოჩნდეს, მაგრამ სხვას ამბობს ყველა გზნობა, ყველა ინსტინქტი კალმით მაინც სურს ამ გაუვალ საზღვარს გადმოსდე და ვინაიდან დღემდე ვრჩები უბარგო მგზავრად. და რელევან ლაბირინთებს გზნობის ჩიხები კლავ ძველებურად უკდავებას აღვიქვამ ძაფრად, სანამ ამ გზებზე ჩემს დასასრულ შევეჩეხები და ვინაიდან ტვინი ნერვებს ზაღლივით მიქსევს. სიცხადის მიმართ უფრო ცხადი ეჭვი გამიჩნდა, რომ ეს საღამოც სანუგეშოდ მე შემრჩა ისევ როგორც მუსულმანს ნამაზლიკის მოკლე ხალიჩა.
ახლა მუსიკაც უაზროა, როგორც რადიო, მეზობლის ოთახს რომ გააოსებს უცხო ხმაურით და მე რამდენად საკუთარ თავს მე ვერ პატიობ რომ ეს სპექტაკლიც იყო მხოლოდ აურზაური რომ არასოდეს არ ყოფილან ასე მარტონი პერსონაჟები შეცდომების თეატრის ხამეს და ის სამყარო რომ მეგონა მხოლოდ ატომი გაიხლიჩა და ნამსხვრევებად შეერწყა წამებს და ქაოტური მისტერიის ჭაობში ჩაფულს კალამი მეკცა მაბეზრებელ ღამის მეგობრად და ვინაიდან ამ ზღაპარში ვერ ხედავ ზღაპრულს ეს სინამდვილეც ჩამათვლება გაუგებრობად რადგან ვამხილე მოციქული შინაგან ხმათა საკუთარ სახეს გაუმხილე ზიზღის სარკეში და ვინაიდან ყველა რა კვლავ არარას გავდა ტვინმა ნერვები ქოპაკებად შემზე დაგეშა წუხრის მიწურულს მოვიჭირე ბინდი ყელზე და სულით სხეული მივაცდე სუიციდამდე რადგან სიკვდილიც კი საკმაოდ დიდხანს მეწევდა და სიცოცხლიდან მე გაქცევაც მრავალჯერ ვცადე და ვინაიდან სიმარტოვე დიდხანს კაძრავდა საკუთარ სახელს ალუზიად აღვიქვა მტვერზე ვარჩევ რომ დავრჩე დახოცილი ჯარის სარდლად და ჩემს ჩაძირულ გემს უკაპიტნო წარსულის ფსკერზე მადლობთ მადლობა თქვენ და რა საკიდან წერთ თქვენ დაახლოებით იმიტომ რომ საკმაოდ ახალგაზრდა ხართ თუმცა ჩვენ ერთს მიგვამ ხალისობდით კიდევ და კიდევ რომ არტურ რემბოს 18 წლის შემდეგ არაფერი დავწერი ასაკი ბავშვობიდან წერ შეიძლება ითქვას პატარა ასაკიდან წერ თუმცა მაშინ ნაკლებად ვაქცევდი ამას ყურადღებას და ჩემ იმდროინდელ ლექსებზე ნამდვილად ხალისობდი მაშინაც და მერეც შემდეგ შევეცად დამაინტერესა ლიტერატურის გაცნობა უფრო და შევეცადე დამეხვეცა საკუთარი თავი ამაში მაგრამ ხედავთ ჯერ არც გამოსვლია არის რაღაც თემები რომლებზე წერასაც უპირატესობას ანიჭებთ თუ ასე არ არის ალბათ უფრო არა წერ ჩემიდან გამომდინარე ჩემი შეხედულებებიდან გამომდინარე ჩემი თავიდან გამომდინარე რას გრძნობ ამ დროს და ამის მიხედვით ერთადად მოკლედ მინდა სათვალენი მუზერას ამბობს ამ დროს ცხვირზე სათვალეს ისწორებს ზოგს ისიც დასინეს ჩემს სავე ზოგს იწონებს ორივენი კრიტიკულად უდგებით ჩემს შემოქმედებას ასე ჯობია მუზას და არა მხოლოდ მუზას მაშინ მოვესმენინოთ ის ლექსი რომელიც თქვენ კონკურსისთვის შეგარჩიათ ჯიური კარგი ასეთ ყაყანში ხელოვნებას სწავლობ დუმილის მერე როგორღაც მძიმე სიტყვებს მოახვევ ქაღალდს კვამს ააყოლებ განაწამე ბიდუმალებას და შენც მსუბუქად აივნიდან აღყვები მაღლა რა უნდა მოხდეს რომ გაოცდე როგორც ხმაწული ან მოხუცივით რომ მოგბეზდეს ღამეც და დილაც დგას შენი სული აივანზე სხეულ გაცლილი ოთახის ფსკერზე შენს სულ გაცლილ მკვდარ სხეულს წინავს სიტყვებს თვარიდან მოუკიდებ და ღრმა ნაფაზით ფილტვებს უგზავნი დუმილისფერ კვამრით მოკითხვას კლავ გალუაზით ებძვი სადღაც შენს სიბრაზეს მერე ღამისცას დაღეჭილი კვამრით მოთითხნავ ჯოჯოხეთიდან ამოწველი ნათობს დაოცდი დუმარეთ მარტო ჩაუყვები მტკვრის სანაპიროს წამოგეწევა საკუთარი სხეული ბოძთან მომდევნო ბოძზე ჩამოხრჩობა რომ დააპიროს შენ კი აგროვებ ძიმე სიტყვებს სადარ მიყრილებს ღამის აივანს რომ წაუღო კვამლად აქციო სხეულგაცლილი შუაღამით დუმელს იყვირებ ნაფაზით დაწვა უშნო სხეულს სულს რომ აცვია მადლობთ ექიმ რომელსაც სიამოვნებით გაესინჯებოდა ალბათ ძალიან ბევრი ლიტერატურის მოყვარული ამის საშუალება რომ ქონდეს იქნებოდა ანტონ ჩეხოვი თქვენც ხართ ესკულოპის მოწაფე პრინციპში თქვენ ხართ ჩეხოვის კოლეგა ჩეხოვის მსგავსად შემიძლია განვაცხადო რომ მედიცინა ჩემი ცოლია პოეზია კი ჩემი საყვარელი და როგორ დაქორწინდით მედიცინაზე მედიცინაზე დაქორწინება მედიცინა ბავშვობიდან მიყვარდა მიტაცებდა თვითონ ამ სფეროდან ბავშვობიდანვე მქონდა შეხება ვინაიდან დედაჩემი იყო ექიმი ბავშვობიდანვე გადაწყვეტილი მქონდა რომ ამ გზას გავყვებოდი სიამოვნებას მანიჭებს ადამიანებისთვის დახმარების აღმოჩენა თუმცა არ გჩებათ დრო თხზისათვის ნამდვილად მედიცინა დიდი საქმეა ასე ვთქვათ და ნაკლებად მჩება დრო იმისათვის რომ წერო თუმცა მაინც ვახერხებ ხოლმე შიგადაშიგ საყვარელთან გასვლას კეთილი რადიო იმედის ეთერი საინფორმაციო გამოშვებას დავუთმოთ და მოგვიანებით ჩვენ ისევ გავაგზელებთ საუბარს დავით თოლორიასთან ერთად, იგივე უსაქმო ჯოზეფთან ერთად, რომელიც არის ესკოლაპეს მოწაფე, არის უბერგო მგზავრი, მისი ესეკი 20 წელი, შეგიძლიათ მოიძიოთ მისი ლექსი ფეისბუქში. გვერდზე კატოს აღამოები განთავსებულ აპლიკაციაში ლიტერატურული კონკურსი იქ როგორც უსაქმური ჯოზეფი ასე ხარცხვა თქვენ და რეგისტრირებული ფეისბუქზე და მოიწონეთ მისი ლექსი ან რომელიმე სხვა ლექს გამოუხატოთ თქვენი მხარდაჭერა კატოს ლიტერატურული საღამოები დაიწყო
გაიცანი რადიო იმედის ლიტერატურული კონკურსის პირველ ტურში გამარჯვებულ ავტორებს პირდაპირ ეთერში, ხოლო მის ნაშრომებს გადაცემა კატო საღამოების Facebook-ის გვერდზე. ხმა მიეცი და დაეხმარე შენს ფავორიტს. უსმინეთ, აირჩიეთ და ისიამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით. Გწელდება ჩვენი გადაცემა, გადაცემის სტუმარია რადიო იმედის ლიტერატურული კონკურსის მონაწილე დავით თოლორაია, იგივე უსაქმური ჯოზეფი. ამას აუცილებლად უნდა გავასვათ ხაზი, გამომდინარე იქიდან, რომ ის Facebook-ზე ასე არის დარეგისტრირებული და თქვენ გვერდზე კატოს საღამოები აპლიკაციაში ლიტერატურული კონკურსი სწორედ ასე ნახავთ მის ნაშრომს. თუ კი ცხადია, მოწონებას გადაწყვეტ. პროსტის კითხვას უნდა მივადგეთ, რომელიც თქვენ შეარსეთ და ვინ ვიქნებოდი მე, რომ არ ვიყო დავით თოლორაია? ამ კითხვაზე რას გვიპასუხებდით? Ну, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანად არასდროს არ წარმოვიდგენია ჩემი თავი, ვერ წარმოვიდგენია, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ძალიან ორიგინალურად მივისწერ თავს ან გამორჩეულად. Албат უფრო ქარი ვიქნებოდი, სტიქია ქარი, რაც უფრო შეესაბამება იმას, რაც ჩემს თავში ხდება ჩემს აზრებთან. Ну, სხვა არ წარმოვიდგენია. Care era măcar ce vină, tu se cui mă uqoars, kide msmenia khalkhi aris, visat cui mă uqoars, da care ese gansakutrebuli separuli? Kars khirad vaxsemdi kholme chems leksebshi, ravi bavshobidan miqvarda kari, neakhloeboda, ase vtkvat. Nan kari aravis ar uqoars, erti daakhlo, aravis ra khirad bevrs ar uqoars da bevri ar usmens mizghrials. Და ატომღაც გადავწყვიტე, რომ მე მეშვილა ეს ქარი და შემეყანა ჩემ ცოტახში. და ვართ მე და ქარი. და ქარიან ამეთში მიყვარს სერინობა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. თქვენ არც აივნის კარს არ ურაზავთ ქარს? ნამდვილად კი. საყვარელი ფრინველი არის ყორანი. ამ დროს რო ვკითხებდი, გამახსენდა ედგარდო ყორანი. კი, საყვარელი ფრინველი არის ყორანი. ატომღაც მომ ბავშვობიდან მომწონს ეს, არ არის სპონტანური განაცხადება, ეს პასუხი რომ დავწერე. Ну თვითონ ოფიციალურადაც ყორანი ყველაზე გონიერი ფრინველია, ნამდვილად. და მომწონს აგრეთვე ფილმიც ყორანზე, სადაც თამაშობს ბრენდონ ლი. აი, ხანობ ყორანს ერთი სიტყვით. წყალობთ მოკლედ. სადი ცხოვრობდით? არჩევა რა შეიძლებოდეს? არჩევა რა შემეძლოს, ალბათ ვიცხოვრდი იქ, სადაც იქნებოდა მწვანე ბუნება, იქნებოდა ზედა სითბო, ლამაზი ფერები, სიმწვანე, მდინარეები, მთები, ჩანჩქერები, ცხოველები და სიმშვიდე და მყუდრო პატარა სახლი და მუზა. მოკლედ, მიანი და სათვალიანი. კი, და საყვარელი. Ну, რადგან მუზა უკვე საყვარელია, ცხადია. ნამდვილად. Модит мне вронтет კითხვა, სადაც კეთილი ქარი იქნებოდით, იქნებოდით გასაგებია, მაგრამ აი რომ არ ყოფილიყავით ჩეხოვის კოლეგამ სამედიცინო დარგში, მაშინ ვინ იქნებოდით? წარმოდგენა რა მაქვს, იქნებოდი ადამიანი, რომელიც იქნებოდა პირველ რიგში ადამიანი, იქნებოდა კატეგორიული იმპერატივი და პრინციპები, რომელიც დაემორჩილებოდა ამას და შეეცდებოდა ხალხისთვის დასამახსოვრებელი ყოფილიყო, ეცხოვრა ესე ცხოვრებით. Ისი წასვლა უსამართლოდ ჩაეთვალათ. Ანუ სხვა პროფესიას ექიმების გარდა არ აირჩიოდეთ? სხვა პროფესიას, სხვა ამპლუაში ჩემი თავი ვერ წარმომიდგენია მას მერე, რაც ამაში შევყავი თავი, ასე ვთქვათ. ნება თქვენია, ცხოვრება თქვენია და ანუ თუკი არ ირჩევთ არაფერს მედიცინის გარდა, იყოს ასე. საყვარელი მწერლებ შორის არიან ერიხ მარია რემარკი, რაბინდრანაც თაგორი, ერიხ იმანუელ შმიტი, ნადარ დომბაძე, ნიკოლ ორთქიფეინძე, ვაჟებ შაველე, ჯორჯ ორუელი, ბულგაკოვი, ჰერმან ჰესე, იოჰან გოეთე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერიხ მარია რემარკი, მე მგონი, მაინც ყველაზე გამორჩეულია თქვენ საყვარელ მწერლებ შორის. კი, აქ პირველი ერიხ მარია რემარკი და გამოყოფდი რაბინდრანა თაგორს, თუმცა ამ უკანასკნელის ვერ ვიტყვი, რომ ბევრი რამე წამიკითხავს. ერიხ მარია რემარკთან ბევრ საერთოს პავლოვ, მიყვარს კალვადოსი. გაგისინჯავა. ნამდვილად გამისინჯავს. მქონდა ეს ბედნიერება, დავფრინავდი ერთი პირამერიც. ან გამოყოფთან მარტო ესეთი ვაშლის გემო მქონდა, მე არის ეს გამისინჯავს. კი, ვაშლის გემო მქონდა. ვაშლის და არყისიც და გემრიელი დასალევი იყო. ერიხ მარია რემარკი მიყვარს გამდინარე იქიდან, რომ ბევრ საერთოს პავლოვ, მისი ყველა ნაწარმოები, რაც ქართულად არის თარგმნილი, წაკითხული მაქვს და ყველა პერსონაჟთან გამდინარე იქიდან, რომ რაღაცით ავტობიოგრაფიულია, ბევრ საერთოს პავლოვ და მიყვარს. რაბინდრანა თაგორი კიდევ დიდი გავლენა მოახდინა ამ ადამიანმა ჩემზე,
გავიკითხე მისი დიალოგი ალბერტ აინშტაინთან, რამაც უფრო აღმართოვანა და დიდ პატივს ცემ. Თქვენი საყვარელი ლიტერატურული გმირი მამაკაცებიც ძირითადად რემარკიდან არიან. კი. რა პრინციპი, რა რითი დაიმსახურეს განსაკუთრებით თქვენი წყალობა და თქვენი ყურადღება ამ გმირებთან? რემარკის ტრიუმფალური თაღიდან აღსანიშნავია რავიკი. Misi n-am dat doar să Calvadosis mă oarului la avec ideea Tanăț sa medicină Echimia, sărăt mă să de N-am dat de echimia Am ravix, clerpesat, n-a să-ți hăbesi tot cu dan, grebersat, lențat Nu, lenț prănac le vedeam sam tan Vreau pe la sacu sărăt, gau din ele echitam roi marci Ise o daise o sacu tăr tău zeți erda Lenții, o ce mi-o să orlesc personaj, să arătăt misi orlă personaj de tot prid Lenții. Ok, Lenții, patara asta ce te-au văgit, da, ar și-am trebuit, dar uite că nu ți-am zis hoare. Am văzut, da, s-a coare literatul cum rebidan, chide o gamă arceu de șociș, ești rabindră în Tagoriț, o tătăți hoare bidan, dar Lenții, a te uiți să-mi zic, doba camici, da, am personajis mimat, drem de asea. Საყვარელი პოეტები ჩამნათვალი როგორია თქვენი? Ნიშნიანიძის შოთა ძალიან მიყვარს, ძალიან მეახლოება. გალაქტიონის თავისთავად ნიკო სამადაშვილი, ესეც მეახლოება. ტარიელ ჭანტურია, თამაზ ბაძაღუა. ვაჟა ფშაველაც მომწონს, ბუნება მიყვარს მეც და ვაჟასაც. ვაჟასაც და მეც, ასე ვთქვი. Ну, პოეტი ჰაინეც და ასე შემდეგ. Beuria, risit concret ce leba, concretul lexei, m-am sunat desmagram, alt lider, poetic, m-am sunat, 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 Deja, s-a vorbit de literatură, cum e Caleb și Claudia Zgamovar Ceudi, sunt și Pilates Saharebidan, Vințarit Pilates Soli, am spus Zalien Zelier Katanda, este Katana Sucir Deba, am spus că am văzut Movic Onebdi, și am spus Muzasas, am zgau se bragațit, poate așa ori. Ai dat ce e betav să prinde de cați am personaje și să hrib diametra urat ca în schebul meu să trebuie pe msmenia, dar simt așa legitat me im națios mi-e vecut nebu visat ce tare. Asta are smis am calbetonis polus acțielist. Cu înșirat o mizu să se toate vizimas. Nu tu este istoria erti arti visit cu scamuat, că da, să hrib de ihuță. Ce-a toată rău, ara vizagat. Amas mi-u de chirogorț medicosi, asut cu ați. Nu știu că nu poate să prins mi-o credeva tău să prinde dacă ați imert situ am de rați cu ești într-i zalien sa oareli da misare biro ca să-ți am is cana sa hirib da să-ți cuată rați cam o hatam țărea nu misare nu mi-o credeva situ ești de gat gama dați asfla și elebă cu atur nați armă e să-ți cirte bă da ase mă gram tău să prinde dacă ați Am azi rubila para cu Marta Rogurț medicos și șehe tu levit și el a pe urs arțu mai țundă. O, aia s-a interesat Rogurț medicos, Rogurț medicos, Rogurț cu în diagnozi. Diagnozi s-a irum, rați prua sa cședia, nu mă hnie handaz mă da mine, rați sa unde zogi sus ca sa cu rihoz, uști te bat emis complex, irum ci debat meti sit, po meti urat reba, ci debat mati adgili, mati și niatrum dacă argau în adgili, dar roz, sau i s-a oarbat emis horeba și, da, ყველა ფერიაც ამას საპირისპირო მეტყველებს ძნელი და ცუდი მისაღებია მათთვის და ფერად არის ხოლმე რომ მსგავს გადაწყვეტლებებს იღებენ და მსგავსი მაგალითები რეალური ცხოვრებიდანაც გამიგია ასე ვთქვათ. ისტორიული პირი რომელიც ყველაზე ნაკლებად მოგწონთ? ო ბავშვობაში სკოლაში გვასწავლეს რომ ვიღაცამ გადაწვა არტემიდას ტაძარი მხოლოდ იმისათვის რომ ისტორია შერჩენ და მისი სახელი. Მან ბავშვობაში ბავშვურად გამიჩნდა პროტესტის გზობა ამ ადამიანის მიმართ და გადაწყვიტა რომ დამესაჯა ის ამ მისი სახელის არ დამახსოვრებით. Და მოკლედ დღემდე არ მახსოვს და ძალით არ მახსოვრებ იმ ადამიანის სახელს რომელიც ბევრგან შემხვდა ამ ადამიანმა ვინც გადაწვა არტემიდას ტაძარი მხოლოდ იმისათვის რომ მე დამემახსოვრებინა ის. Ar vaxenept artme de dină, mașin cu ei mi-a trăit misa hel, i-cos visi sa helit arit kmis. Da, cu ei misi sa helit alem pevrgir și cu tot, ahmiș de rusa, ciroi, cu ei mi-a scăzut nodat, cu ei mi-a ținut intelectual urtame și psiham. Nu, cu arul ta clube biro ce e grebe bianda, i kacki. Cam o madge boda, magram arminania, romar vicodi.
ჯგუფელი მას შეავსეს. ყველაზე მეტად გძაგთ? ყველაზე მეტად ძაგს თვითონ ეს სიტყვა, ვინაიდან ასე თუ ისე მე იდეალისტი ვარ და ამ სიტყვის წარმოთქვა ჩვენთვის უკვე რაღაც სისუსტესთან ასოცირდება. Თუმცა არის ისეთი რამები, რასაც ვერანაირ გამართებას ვერ მოუძებნენ, მაგალითად გმობ ადამიანების მხრიდან ცხოველების მიმართ უხეშობას და მათ წამების ფაქტებს, მაგალითად გმობ ომს და იარაღს არ მიყვარს, არ მიყვარს ასევე ფანატიკოსებთან ურთიერთობა და იმის განცდა, რომ ვიღაცას აქვს შებოჭილი აზროვნება და ცდილობს იგივეს გადმოტანა ჩემზეც. ომს შეუძლებელია ექიმი არ გმობდეს, განსაკუთრებით კარგად იცის მისი სისასტიკენი. Da, ექიმის პროფესია თვითონ ეს არის განსაკუთრებული რამ. თქვენ ეთერს მიღმა მე ამბობდით კიდეც, რომ არის კანონი, რომლის მიხედვითაც ექიმი ყველაზე დამოუკიდებელია თავის პროფესიაში. დიახ. ანუ ბევრმა არც კი იცის, ბევრმა მედიკოსმაც და სხვა კანონის წარმომადგენელმაც ასე ვთქვათ, სამართალდამცავად, რომ ექიმი ყველაზე დამოუკიდებელი სუბიექტია თავის საქმიანობაში და არც ერთ სხვას არ აქვს ჩარევის უფლება, როდესაც თავის საქმეს ასრულებს, თუნდაც ის არასწორად ასრულებს. ამ შემთხვევაშიც კი შემდეგ თუ არასწორად შეასრულებს, თავის თავად უნდა დაისაჯოს, მაგრამ მანამდე ვერ შეაჩერებს. თვითონ ექიმობა მართლაც ერთ-ერთი ყველაზე კეთილშობილი პროფესია. შენ ხარ ადამიანი, ვინც ყველას სჭირდება, ვინც ყველას სჭირდება და დასასვენებლადაც რომ მიდიან ექიმები, იქაც ისინი არიან ყველაზე საჭირო ხალხი. კი, ბევრი შემთხვევაც ვენია ამაზე, შეგულება და დასვენება რომ არა გვაქვს ექიმს. ეგეც ესეა, ექიმი ყველგან საჭიროა. თვითონ ექიმის მორალიც და კანონიც ესეთია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ შეუძლია მას დახმარება უნდა აღმოუჩინოს. სწორედ ამაში გამოიყენება ის ჰიპოკრატეს ფიცი, რომელიც ოფიციალურ განცხადებას წარმოადგენს, თუმცა თავიდანვე სამედიცინო სტუდენტს უნდა გადაწყვეტილი ჰქონდეს ის, რომ დაეხმაროს იმას, ვისაც ჭირდება მისი დახმარება. ყოფილა შემთხვევები, როდესაც ექიმი არ დახმარებია სხვას იმის გამო, რომ ის არ ყოფილა მისი პაციენტი ან ის შეგულებაში იყო, თუმცა შესაბამისად ეს ექიმი დათხოვილიც ყოფილა სამსახურიდან, რომ ამას ითვალისწინებს კანონი. და ჰიპოკრატეს ფიცი აღადებს იმას, რომ არავნო. არავნო, დიახ, ეს პირველი პრინციპია, პრიმუმ ნოცერე, ანუ არავნო. ანუ თუ არ შეგიძლია დახმარება, შეგიძლია არც ავნო. ესეც კეთილშობილია ჩემ აზრით. რა ნაკლებანებების მიმართ გაქვთ ყველაზე მეტი შემწყნარებლობა? Ну, ბევრ ამას შევიწყნარებ ალბათ. და შევესწრები, რომ შევენარჩუნო სიმშვიდე. Ну, არაფერი ადამიანური არ მეუცხება გამდინარე იქიდან, რომ მე თვითონაც ადამიანი ვარ. თუმცა არ შევიწყნარებ ისეთ რამეს, რასაც მე ანალოგიურ მსგავს სიტუაციაში ნამდვილად არაფრით არ ვიზამდი. Ну, ეს არ გულისხმობს იმას, რაც არ განმიცდია და ან მომავალში გულისხმობს საკუთარი გამოცდილებიდან, რაც არ მიქნია და ну, მე მაჩნია, რომ ყველა ადამიანს მორალის დონეზე რაღაც კატეგორიული იმპერატივი უნდა ქონდეს, რასაც ყველა სიტუაციაში დაექვემდებარებიან. ეს შეიძლება იყოს რელიგია, შეიძლება იყოს ეროვნება, შეიძლება არც ერთი, თვითონ უნდა გააჩნდეს კატეგორიული იმპერატივი, როგორც კანტი იტყო და ხო, იცით, აი რა, თქვენ როცა იცხებთ კატეგორიულ იმპერატივზე საუბარს, მგონია რომ კანტი ლაპარაკობს და კანტი ძალიან მიყვარს, ეს არ მეწერა მაშინ, მე წავიკითხე კანტის ნაშრომები და ძალიან დიდი პატივისცემი ძნობა გამის და ამ ადამიანის მიმართ. რეფორმა, რომელსაც ყველაზე მეტად აფასებთ? Ну, კითხვა რო შევავსე, მაშინ ჯერ კიდევ ველოდებოდი ასეთ. ნახოთ. ისე მე პირადად რომ კონდეს საძლობა ბევრ რეფორმას თვითონ ჯანდაცვის სფეროში გავატარებდი. ჩვენ გარეთ ვისაუბრეთ ეთერს მიღმა იმაზე, კონკრეტულად რა რეფორმას გავატარებდი, ეს იქნებოდა პირველადი დახმარების აღმოჩენაზე, ანუ ხალხი მინდა რომ იყოს ინფორმირებული ამაზე და უფრო შეძლოს პირველადი დახმარების აღმოჩენა. და ყველაფერი ჩემს არ იყოს დამოკიდებული რაღაცა მეტროში მგზავრობ. და არა მხოლოდ იმიტომ რომ თქვენ ეს გეზარებათ, არამედ უბრალოდ იმიტომ რომ შეიძლება ახლომახლო არ იყოს ექიმი. ნამდვილად, ნამდვილად. რომ ელემენტარულად სასურველია რომ იცოდეს თუნდაც ავტობუსის ძღოლმა, თუნდაც მასწავლებელმა კლასში უკავდეს მოსწავლე, თუნდაც ანუ გზავრი ან დაცვის თანამშრომელმა და ამ შემდეგ პირველადი დახმარება. მე აგულისხმობ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას. პირველადი ეს არის მარტივი და სასურველია თუ გატარდება რეფორმები ამ მიმართულებით. რა ნიჭის კონას ინატრებდით? ო, ფრენამინდა შემეძლოს, ნუ ბავშვობიდან მე, ნუ ყველგან თვითონავით ტექნიკური მოწყობილობის გარეშე, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან იმიტაციებდა ფრენა. საბავშვო წერალი ალექსანდრე ბელიავი მიყვარდა, არიელი მიყვარს და ჩემი საყვარელი გმირია ეს ბავშვობის. მეც მინდა მასავით ვიფრინო. დანაჩენ ნიჭებს რაც შეიძლება, როგორმე ვიმყოფინებ, რაც მოქვს იმას.
თქვენი განწყობა როცა პროსტეს კითხვა ავსებდით, იყო ესეთი რომ ჩქარობდით, რადგან უნივერსიტეტში გაგვიანდებოდეთ და გზაში აპირებდით კონკრეტული თემების დამუშავებას. ახლა ჩვენთან სტუმრობის ეს როგორია თქვენი განწყობა? Ახლა განწყობა ძალიან მხიარული განწყობა მაქვს, სასიამოვნო და თავს ნამდვილად კარგავდებ. Ახლა არც არ მაგვიანდება და არ მეჩქარება. Თუმცა კონკრეტული თემების დამუშავებას უნივერსიტეტის ძალზე ისევ აპირებ. Da, bolos, sanem, ce încadă ce mi-a dat srodeba, razelit, când ce ni concursi se can. Da, e o ist, când tu este razelit, mi se can. În primul rând, și se gau ime ori de malubas gada uhtui radio imet, am concursi moțpovis tuis, concursi se can, file bait cu as, u cu sacma od beuri mi-i rei, mi s-a tuit ce ceva moț me ce mi tavi, ra, șemez lu, șemez lu, tuara, șe petit, lexis da, ce rada, tu me ragața mai încenz lepia, gauițani adamiane, pe urmă, ți-am numit și am numit și ime gopri, ყველაფერი ეს კარგად დამამახსოვრდება თუ სხვა არაფერი. თუ გავიმარჯებ კიდევ კარგი იქნება. რავი, აბა. კეთილი. ჩვენ გადაცემით დასასრულს მიმოახლოთ და მინდა შეგახსენებთ რომ გადაცემის სტუმარი იყო რადიო იმედის ლიტერატურული კონკურსის მონაწილე დავით თოლორაია, იგივე უსაქმრო ჯოზეფი. დავით, მადლობა გიხდით სტუმრად მოგზენებისთვის. კეთილი, მადლობთ. მადლობა თქვენ ჩვენს მენელს ყურადღებისთვის, გემშვიდობებით. უსმინეთ რადიო იმედს. Usminet, aici e, da isi amunet, katos literaturului sagamoarebit.